იუსაიდის მხარდაჭერით ახალციხის მუნიციპალიტეტში დასრულდა პროექტი დაგეგმეს შენი ბიუჯეტი. 37 საპროექტო წინადადებიდან ერთი საუკეთესო პროექტის შესარჩევად 700-ზე მეტმა ახალციხელმა მიიღო მონაწილეობა. კონკურსის შესახებ გავიკეთე ინტერნეტიდან, ერთ-ერთი იდეა იყო აბის დასახლებაში გაეკეთებინათ ტრენაჟორები და რა თქმა უნდა ჩვენ ცხარი დაუჭირეთ ამ კონკურსს და მე ვეცი თქმა. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იზრდებიან პატარები, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც რადგან ჯანსაღ ცხოვრებას ვეწიოთ და ყველასთვის კარგი იქნება არა მარტო პატარებისთვის გასართობად, არამედ დიდებისთვისაც და ჩვენთვისაც. გამარჯვებული პროექტი 50000 ლარით 2021 წლის ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან დაფინანსდება. 87 იდეაზე მეტი იყო შემოსული. ამ იდეებიდან 40-მდე იდეა გადავიდა მეორე ეტაპზე, კეჭისხევის ხმის მიცემის ეტაპზე და ხმის მიცემის ეტაპიდან გამარჯვებულად გამოვლინდა აბის დასახლებაში სპორტული ტრენაჟორების განთავსება, რომელიც ყველაზე მეტი ხმა მიიღო, თითქმის 1000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა ხმის მიცემის პროცედურაში და გამარჯვებულად ეს იდეა გახდა, რომელსაც ჩვენ უკვე გავითვალისწინეთ 2021 წლის ბიუჯეტის პროექტში. კარგი ინიციატივა იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს ჩართული ამ საქმეში და მეტ ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა და ჩვენთვის ეს აუცილებლად მომდენწელსაც გაგრძელდება ამ და კიდევ ვთვლით, რომ კიდევ უფრო გავაფართოვოთ. რა თქმა უნდა, დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს COVID პანდემია დასრულდება 2021 წელს და კიდევ უფრო მეტ საშუალებას მოგვეცემა აღნიშნული პროექტის გაფართოების სახით.